პოლიტიკაში ისევეა, როგორც ყოველდღიურ ცხოვრებაში. ავადმყოფობა სიცხის საზომი თერმომეტრის დამალვით არ იკურნება. გამარჯობა, ეთერშია სპეციალური გამოშვება ნენესთან ერთად. დღეს და საერთოდ ამ გადაცემაში ჩემი როგორც წამყვანის გულწრფელი სურვილია ვიყო იმ ადამიანების წარმომადგენელი, ვინც არ გამოირჩევიან პოლიტიკური აქტივობით, მაგრამ ინტერესით ადევნებენ თვალს პოლიტიკურ პროცესებს, რათა წარმოდგენა ჰქონდეთ ქვეყნის შიდა თუ გარე პოლიტიკური კურსისა და იმ პროცესების შესახებ, რომლებიც ქვეყნის მოსახლეობის როგორც დღევანდელ, ისე ხვალინდელ დღეზე ზეგავლენას ახდენს. დღეს სტუდიაში გვყავს სტუმარი, რომელთან ერთადაც ვისაუბრებთ ბოლო დღეებში განვითარებულ მოვლენებზე და მოვისმენთ მის მოსაზრებას წამოჭრილ თემებზე. მაშასე დღევანდელი გადაცემის სტუმარია სამხედრო ექსპერტი, გენერალ-მაიორი ბატონი ტრისტან წითელაშვილი. გამარჯობა ბატონ ტრისტან. მოგესალმებით. რამდენიმე დღეა საზოგადოება უცქერს პროცესებს, გულისხმობ დაკავებების სერიას, რომელთა მკაფიო აქტუალობის მიუხედავად ანალიზი და დასკვნის გაკეთება მე პირადად ცოტა რთული და ნაჩქარებიც კი მეჩვენება. ასევე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი არა კონკრეტული кейსებია, არამედ თვით მოვლენების თანმიმდევრობა, ამოცანები და მიზეზ შედეგობრივი არსი. თუმცა ბატონო ტრისტან, ჩემი ასეთი განწყობის მიუხედავად თქვენ აბსოლუტურად თავისუფალი ბრძანდებით ჩვენს ეთერში კონკრეტული кейსების განხილვის მიმართულებითაც. მოდით დავიწყოთ და ვისაუბროთ. დავეხმაროთ ერთმანეთს და დავეხმაროთ ჩვენს მაყურებელს. შვიდად და დაფიქრებით გავაანალიზოთ და გავიგოთ საერთოდ რასთან გვაქვს საქმე. ერთი შეხედვით მოვლენების დინამიკა ძალიან გავს დაუგეგმავი, თუმცა გადაუდებელი ოპერაციის პროცესს. რაზე მეტყველებს, როცა ქვეყნის წამყვანი პოლიტიკური პარტია აქტიურად ახორციელებს წარსულში თუ დღევანდელ დღეს მაღალ თანამდებობებზე მომუშავე პირების კორუფციულ დანაშაულებებში მხილებას. არ ერიდება თავისივე გუნდის წევრების მიმართ საგამოძიებო საქმეების წარმოებას და დაპატიმრებებსაც კი. როგორ ფიქრობთ, არის ეს წმენდა გაჯანსაღებისთვის თუ უხეშად რომ ვთქვა, მოფარებულში მჭამელთა განკვეთა ხდება? კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა თქვენთან მოწვევისათვის, სასიამოვნოა დღევანდელი ამ თქვენს ეთერში მონაწილეობის მიღება. რაც შეეხება თქვენს შეკითხვას. შეკითხვა დღეს ძალიან თემა არის, აქტუალური თემა დღეს ჩვენ ქვეყანაში, რომელიც თითქოს და ერთი შეხედვით მოულოდნელი იყო საქართველოს მოსახლეობის ადამი ის რაც დღეს დაიწყო ქართულმა ოცნებამ თავიანთი პოლიტიკური გუნდის წევრების წინააღმდეგ. ანუ ესე იგი რომ შევხედოთ არა იმ ადამიანების წინააღმდეგ რომელი ადამიანებთან ერთად ის მოვიდა ხელისუფლებაში. და არათუ მარტო ისინი რაღაც გარკვეულ მცირე პოლიტიკურ თამაშებში ღებულობდნენ მონაწილეობას, არამედ მნიშვნელოვან პოლიტიკურ ამიდებს ქმნიდნენ ქვეყანაში და ქვეყნის გარეთ. და მათ შორის დღევანდელი ეს პროცესი, ეს მდგომარეობა, ეს აჟიოტაჟი იმ ადამიანის წინააღმდეგ მხედველობაში ყავს ყოფილი პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი, როდესაც იყო ის პრემიერი და იყო პოლიტიკაში და ხმალ ამოღებული ბრძოლობდა და ჩვენ ვიცით ირაკლი ღარიბაშვილის პოლიტიკური განცხადებებიც, მისი ბრძოლაც თუ როგორი ესე იგი დაპირისპირება იყო იმ ძალების წინააღმდეგ, რომელი ძალებიც ცდილობდნენ და დღესაც ცდილობენ ამ ქვეყანაში შექმნან რაღაც დესტაბილიზაციური ფონი, ხო? ეს რატომ მარტო შიდა ძალები, არამედ გარე ძალების, რომლებიც ჩართული იყვნენ ამ პროცესებში და უცებ აი რაღაცნაირად იფეთქა რაღაც ისეთმა მოულოდნელმა გადაწყვეტილებებმა ქართული ოცნების მხრიდან, რაც დაგვაფიქრა ჩვენ თვითონ, არათუ მარტო საქართველოს მოსახლეობა, თითოეული ჩვენთანგანი. რა არის ეს და რასთან გვაქვს საქმე? რასთან გვაქვს? არის ეს გაჯანსაღება? არის, ნახეთ ახლა ჩვენ თავიდან კიდევ თავს ვიკავებდით იმასთან დაკავშირებით, რომ რაღაც კონკრეტული განცხადებები გაგვეკეთებინა ექსპერტებს, ანალიტიკოსებს და შეგვეფასებია შექმნილი მდგომარეობა და ის
დაგუშვათ პროცესები, რა პროცესები დაიწყო კონკრეტული პოლიტიკოსის მიმართ, ხო, წინააღმდეგ, ირაკლი ღარიბაშვილი წინააღმდეგ და იქ კიდევ გამოვიდა ლილუაშვილი, ფარცხალაძე, ეს ატომიაბედ ესენი ერთმანეთს, ეგეთ ჩემთვის გაუგებარი არის, ხო? ხო, მაგრამ ეხლა ნახეთ რა ხდება. ისეთი რაღაც განცხადებები გაკეთდა, ისეთი თვითონ ძალოვნებიდან წამოვიდა, მათ შორის პროკურატურიდან თითქოს და ირაკლი ღარიბაშვილს აქვს კორუფციასთან საქმე და არის კორუმპირებული დასაწყისი იყო ესე. ასე იყო რა, ფაქტიურად მან შეჭამა მთელი ბიუჯეტი თურმე მისმა თელმა სანათესავო, ხო? შოქში ჩაავდა საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილი და ადამიანები, რომლებიც დღესაც სიმპათიებით არიან განწყობილი ირაკლი ღარიბაშვილის მიმართ თავისი პოლიტიკური ცხოვრებიდან გამომდინარე, ხო? და ყველა აბსოლუტურად ელოდებოდა ყოველ წუთში და ყოველ დღე რაღაცა ისეც, რომ შესაბამისად შემდგომ ამ განცხადების საფუძველზე გაუკეთებია შეფასებები. მაგრამ მოხდა ესეც. ბატონო ტრისტან, ახლა თქვენ უკვე წამოიწყეთ ეს კონკრეტულ кейსზე ვიწყებთ საუბარს, მაშინ მოდით შევეცადოთ ბრალდების კონკრეტიკას შევეცადოთ. აი, იგივე ყოფილი პრემიერის ბატონი ირაკლი ღარიბაშვილის მიმართ არსებულ ბრალდებას. აი, დავაკონკრეტოთ მაყურებელმა, რომ კარგად გაიგოს. პროკურატურა ედავება მას არალეგალურ შემოსავლებს, არალეგალურს როგორც პოლიტიკოს, რომელსაც არ ქონდა უფლება ბიზნესი ეწარმოებია, თუ ედავება კონკრეტული კორუფციული გარიგებით მიღებულ შემოსავალს და მის ლეგალიზაციას. აი, რომ დავაკონკრეტოთ ეს. მოდით, ეხლა ესე უთხრათ ჩვენს მაყურებელს, ჩვენს მოსახლეობას და ჩვენ თავებსაც უკვე ასე უთხრათ, რომ თავიდან მე აწეხან აღვნიშნე, რომ თავიდან თითქოს და კორუფციაო და ღარიბაშვილმა თითქოს და დაანგრიეს ქვეყანა და დაანგრიეს ბიუჯეტი და შეჭამა, ხო? მაგრამ აქ უკვე ხედავთ ჩვენ არავითარი კორუფციასთან საქმე არა აქვს და არ აქვს არც პროკურატურას და არც მათ შორის ირაკლი ღარიბაშვილს. აქ კორუფცია და სახელმწიფო ბიუჯეტთან და სახელმწიფო თანხების გაფლანგვა და შეჭმა და მოპარვა და ეგეთ რაღაცები აქ არ არსებობს. აქ არავითარი გარიგებები. არავითარი გარიგებებია, ვერ ნახე, მე აი ვერ მანახა დღეს პროკურატურამ და ვერ მანახა მე შესაბამისმა სამსახურებმა სხვა დანარჩენი კონკრეტული ადამიანები, რომელი ადამიანთანაც ირაკლი ღარიბაშვილი აწარმოებდა კორუფციულ გარიგებებს. ეს ჩვენ ვერ ვნახეთ. მარტო დავინახეთ ერთი რამ, რომ ირაკლი ღარიბაშვილს თურმე ქონია არალეგალურად ბიზნესი. და ახაც არის კაცო, ახაც არის მთელი კითხვები არის და არსებობს ეს კითხვები და ახაც მე დანაშაულს ვერ ხედავ და რატომ ვერ ხედავ დანაშაულს იცი ირაკლი ღარიბაშვილს ეს ბიზნესი რომელი ბიზნესის ედავებიან და მას მანამდე ქონდა ხო რაღაც გარკვეული მცირე ბიზნესი სადაც პოლიტიკაში მოვიდოდა და მის ოჯახს ეს ქონდა ეს ფაქტია ეხლა მაგრამ პოლიტიკოსს ხო არ აქვს უფლება ბიზნესის წარმოება მოგახსენეთ მაგასაც შესაბამისად როდესაც ის პოლიტიკაში მოვიდა ირაკლი ღარიბაშვილი ხო ის თვითონ პირადად არ აწარმოებდა ბიზნეს ხო შემდგომ პაუზა რომ გააკეთა მან პოლიტიკური პაუზა ხო იყო რაღაც მომენტი ამის შემდეგ მან გააძლიერა ეს ბიზნესი თავის ბიზნესი ნუ ასეც არის ლოგიკურად ნებისმიერი ადამიანი როდესაც უკვე რაღაც გარკვეული პერიოდისა წარმატებები აქვს ბიზნესში და კიდევ არის შთება შანსები რომ უფრო მეტი გააკეთოს ხო ამ შემთხვევაში ნოჭკუიანი და ნორმალური ბიზნესმენი ასე მოიქცევა ხო გააძლიერებს მის ბიზნესს და უფრო მეტი შემოსავალი აქნება ამ მომენტში მან ეს გააკეთა ხო ამ პაუზის დროს და შემდგომ როდესაც ის ისევ დაბრუნდა პოლიტიკაში ეს ბიზნესი თავისი ოჯახის წევრებზე გადააფორმა თავის ახლობელ წევრებზე გადააფორმა სხვა მიცემდა ეს ხო ლოგიკურია იმ ადამიანებზე ვინც თავისი ახლო ნათესავები იყო ხო ამაც გადააფორმა ეს ყველაფერი გასაგებია შეიძლება თუ არა მაშინ ვთქვათ ამ кейსის მაგალითზე სახელმწიფოს მხრიდან თავარი მესიჯი იყოს რომ პოლიტიკაში ბიზნესმენთა შემოდინების დასასრულის დასაწყისი დაიწყო. მოდით რა ისე ვთქვათ, მაშინ უნდა დავიწყოთ ჯერ ხელისუფლებიდან, მთლიანად. მთელი გუნდი, ოცნების გუნდიდან უნდა დავიწყოთ. ოცნების გუნდს მათ შორის ბიძინა ივანიშვილის ყველას ბიზნესი აქვს და წარმატებული ბიზნესი აქვს ყველას აბსოლუტურად. მინისტრებსაც, დეპუტატებს, ისინი ვინც აქტიურ პოლიტიკაში ვინც აქტიურ პოლიტიკაში არიან, დეპუტატებს, ვისაც არ ქონდა ვინც დეპუტატი გახდა, მერე დაიწყეს, მერე შექმნეს ბიზნესი, ამ დეპუტატის იმედან გამომდინარე უკვე ფარველობის იმედან გამომდინარე, ხო? ჯერ მაშინ დავშალოთ ესენი სულ თლიანობაში აბსოლუტურად მთელი პარლამენტი და მთავრობა უნდა გადავაყენოთ და იგივე პროცესში ჩავაყენოთ და იგივე მდგომარეობაში რა მდგომარეობაშია დღეს შესაბამისად სამსახურება ჩააყენეს ირაკლი ღარიბაშვილი
აქ არაფერი აბსოლუტურად მე განსხვავებას ვერ ხედავ ახლა დღევანდელი დეპუტატებისა და მთავრობის წევრების და ირაკლი ღარიბაშვილის შორის აი ამ პროცესებში, ხო? ამათაც აქვს ეს ბიზნესი. ამა ესენი დღესაც აი ამ წუთში, ახლა აი ამ წუთში, ჩვენ რო სტუდიაში შედავთ და ვსაუბრობთ და განვიხილავთ ამ საკითხს, ისინი ამ წუთში ბიზნესს აწარმოებენ. პარლამენტარებიც და მთავრობის წევრებიც. დაიწყოს შესაბამისად სამსახურებმა, დაიწყოს მან შორის დინარაძის უწყება ამ მიმართულებით, ანტიკორუფციულმა სამსახურმა მუშაობა და კი ბატონო, შევხედავთ რომ აქ თურმე ჩვენ მარტო ბევრი ბიზნესმენი პოლიტიკოსი ყავს. კი ბატონო. და არა, ეხლა რომ თითქოს რაღაცა ეს აბსურდთან გვაქვს. ჩვენ დღეს ირაკლი ღარიბაშვილის საქმიდან გამომდინარე, ჩვენ აბსურდთან აგვაქვს დღეს ჩვენ რაღაც გარკვეული ის არა რომ მეტყვი. ეს მის გასაგებია, რა თქმა უნდა. მოდით მომდევნო კითხვაზე გადავიდეთ. მომდევნო კითხვის დასმამდე მინდა რომ გამოვთქვა ვარაუდი. იმ ფონზე, როცა სხვადასხვა პოლიტიკური ძალა, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარედან ბოლო დროის ძალიან გახშირებულ დაკავებებს ყველას აბსოლუტურად თითქმის განიხილავენ პოლიტიკურ ჭრილში და ზედმეტი გადამეტებულია შეიძლება ითქვას ხმაურით, ცდილობენ საზოგადოებაში შექმნან განწყობა, რომ ზედმეტად ბევრი პოლიტპატიმარი დაუგროვდა საქართველოს. ხომ არ ხდება აი ასეთ ფონზე, ხომ არ ხდება ხელისუფლების მხრიდან ამ განწყობის გამოსარიცხად გადაუდებელი მოქმედების, რეაგირების, როგორც მანევრის ჩატარება საზოგადოებამდე მთავარი მესიჯის მისატანად. გულისხმობ რას? შეიძლება თუ არა მესიჯი ჟღერდეს ასე. არათუ პოლიტიკური აქტივისტის, არამედ პოლიტიკოსის დაკავებაც კი ავტომატურად პოლიტპატიმრის სტატუსს გამორიცხავს. მით უმეტეს თუ დანაშაული კვალიფიცირდება კონკრეტული მუხლით, მაგალითად ხულიგნობა, ქურდობა, სხვისი ქონების უკანონოდ დაუფლება და ასე შემდეგ. პოლიტიკოსი არის პოლიტიკოსი. ახლა ჩვენ ირაკლი ღარიბაშვილის პოლიტიკურ წარსულს და მის ბექგრაუნდს შევადარებთ იმ ქუჩაში გამოსული ისის შედარებას არ ვაკეთებ. მე ვფიქრობ ეს ხომ არ არის. თქვენ კი არ აკეთებთ, მაგრამ ახლა ხელისუფლების მხრიდან მაინც ვერ გამოვა ეს და არ გამოვა. იმიტომ არ გამოვა, რომ ახლა თითქოს მან რომ დაანახოს ამ ადამიანებს, რომ აი მე ხო ხედავ პოლიტიკოსს აგრეთვე ვჯი, ვაპატიმრებ და ვაპატიმრებ დანაშაულზე და არ არის პოლიტიკური ისა პატიმარი, ხო? და ეხლა აქ თქვენ დანაშაული, ესენი ჩადიან დანაშაულს. ესაა დანაშაული, კონკრეტული დანაშაული არის და ეს დანაშაულებები რაში განისაზღვრება? ნუ პირი რომელიც განიზრახავს, მოლოტოვის კოქტეილის ესვრის პოლიციელს, მან განიზრახა უკვე მისი ლიკვიდაცია. მკვლელობა განიზრახა, ხო? ეს დანაშაული არის. პირი რომელიც იქ პოლიციის ავტომობილს წვავს, ესეც დანაშაული არის სახელმწიფო ქონების დაზიანება, განზრახ დაზიანება. და არაფერი აქვს საერთოდ თქვა პოლიტიკასთან. და არავითარი აბსოლუტურად არა პოლიტიკასთან არ აქვს შეხება. ამ ადამიანებს პოლიტიკასთან აქვს შეხება, ესენი არიან ჩვეულებრივ დაფინანსებული ადამიანები გამოყვანილი ქუჩაში იმ პოლიტიკოსების მიერ, რომელი პოლიტიკოსები ჩრდილში არიან დღეს და იმალებიან და იქ წინა ხაზი არ დგან მათთან ერთად. ანუ ეს არის ადამიანები, რომლებმაც დანაშაული ჩაედინეს. შტურმი საპრეზიდენტო რეზიდენციის ეს დანაშაული არ არის. აქ არ არსებობს, რომ მათ რაიმე სახის პოლიტპატიმრის სტატუსი მისცე. რადგან კონკრეტული დანაშაულებებია ჩადენილი. მათ რომ რაღაც გარკვეული მშვიდობიანი აქციები ჩაეტარებინათ, პროტესტი, მშვიდობიანი პროტესტი, პოლიტიკური პროტესტები გამოეხატათ და შესაბამისად რეალურად პირდაპირ პოლიტიკურად დაპირისპირებოდნენ ხელისუფლებას და ამის საფუძველზე დაეპატიმრებინათ, ეს სხვა საკითხია. მაშინ იქნებოდა? მაშინ იქნებოდნენ პოლიტპატიმრები. და არა ეს, რა ქვია, პილოტექნიკით რუსთაველის გადაწვა იქ კიდევ საშინელებები ხდებოდა, რასაც ჩვენ გვექნება ამის საშუალება და თქვენთან გადაცემაში გავშლით ამ თემას ბოლომდე და ვისაუბრებთ რა კონკრეტული დანაშაულებები ხდებოდა, ვინ ვის მიერ იყო იქ მიგზავნილი, ვინ ვის მიერ იყო დავერბოვკებული, ვის რა კონკრეტული ამოცანა ჰქონდა პოლიციელთან მიმართებაში, რა საკეთებ. ხო, ამაზე ჩვენ ცალკე ვისაუბრებთ, ძალიან დიდი სასაუბრო გვექნება ამაში სხვათა შორის, რადგან მე თლიანობაში ბოლომდე მაქვს შესწავლილი ეს პროცესები და დღესაც მუშაობ ამ პროცესებზე. დღესაც მუშაობ კიდევ და თქვენთან მე ექსკლუზიურად გავაკეთებ განცხადებას, ახლა ხვალ მე მილინებაში მივდივარ, იმიტომ რომ ვადგენ კიდევ კონკრეტულ პირებს, რომლებიც ამზადებენ ახალ რევოლუციას საქართველოში. და მზადდება საქართველოს საფარგლებს გარეთ.
ამაზე თქვენთან ვისაუბრებ კონკრეტულად და კონკრეტულ გარემოს დავასახელებ უკვე შემდგომი კიდო, ესე იგი მომავალი არეულობის გეგმის შესახებ. ასე რომ ჩვენ კიდევ ყველაფერი არ დამთავრებულა ჯერ ამ ქვეყანაში. რა თქმა უნდა, ჯერჯერობით არ დამთავრდება კიდევ მანამ, სანამ ჩვენ ბოლომდე არ გავწმინავთ ამ ქვეყანას უცხო ქვეყნის სპეცსამსახურების აგენტებისაგან და მათ შორის მთავრობაც გასაწმენდია, რადგან ბევრი ჩანერგილი დივერსანტები ყავთ, როგორც ქართულოცნებას, ისე პარლამენტში. მოდით ამ საკითხებზე ჩვენ ვისაუბროთ შემდეგ გადაცემებში. დღეს კი სამწუხაროდ რამდენიმე წუთი დაგვრჩა მხოლოდ, იმიტომ რომ გვინდა რომ ძალიან მოკლე და სხარტი იყოს ჩვენი ყოველი სპეციალური გამოშვებები. მოდით ამ ცოტა დროით კიდევ ვისარგებლებ და დაგისვამთ კიდევ ერთ შეკითხვას. როგორ ფიქრობთ, დღეს საზოგადოება მე და თქვენც მათ შორის ვიყურებით კი იმ მხარეს, საითაც უნდა ვიყურებოდეთ, იმისთვის რომ გავაკეთოთ სწორი ანალიზი და დასკვნები, რეაგირება. თუ ვიყურებით იქით, საითაც ახდენენ ჩვენი ყურადღების ფოკუსირებას. იცით, რთულია დღეს საზოგადოებასთან მიმართებაში რაღაც გარკვეული დადებითი შეფასება გააკეთო. მე ხა ძალიან დიდ ბოდიშს მოვიტყო ჩემი ქვეყნის მოქალაქეებთან და მათ წინაშე. დიდ პატივს ავცემ და ჩემ პირველ რიგში ჩემი ქვეყნისთვის და ჩემი ერისისთვის და ჩემი რომ ვიტყვი მომავლისთვის და ჩემი ოჯახის და ჩვენი ოჯახის მომავლისთვის სახელმწიფოა და ქვეყანა და ადამიანები არიან, ხო, რომლებიც ამ ქვეყნის პოლიტიკურ ისე ეკონომიკურ სიძლიერეს განსაზღვრავენ, ხო? მაგრამ თუ ჩვენ დღეს ქუჩებში გავივლით, თქვენ ფეხით, თქვენ ავტობუსით, თქვენ მეტროთი ვიმგზავრეთ, ხო? ჩვენ პირდაპირ ხედავთ ძალიან ისეთ საშინელებას, რაც არის ჩვენი ქვეყნისთვის დიდი ტრაგედია. და რა არის ეს? ადამიანები დღეს ვერ განსაზღვრავენ არათუ მარტო ქვეყნის მომავალ ცხოვრებას, არამედ თავიანთ პირად ხვალინელ ცხოვრებას, დიდი ნაწილი მერწმუნათ იმაში. ისეთი მუდმივი რყევებია ალბათ. ისეთი ინტენსიური იმითი იმუშავა სპეცსამსახურება, ტელეეთერების საშუალებით, ფაქტიურად მთლიანობაში თავიანთი აგენტურების საშუალებით, რომ ადამიანებს აზროვნების უნარი დააკარგინეს რა. დამიჯერეთ, ეს არსებობს. ეს პრობლემა არის დღეს ამ ქვეყანაში და ამ პრობლემის წინაშე დღეს ჩვენი საზოგადოება დგას. მათ შორის ჩვენ ვეჭიდავებით ამას. თუ ჩვენ რომ არ ვეჭიდავებოდით, ჩვენც იგივე სიტუაციაში აღმოჩნდებოდით და იგივე მდგომარეობაში ვიქნებოდით და ხვალინდელი დღისგან გამომდინარე და ზეგინდელი დღიდან გამომდინარე ვერ გავაკეთებდით ვერანაირ შეფასებებს. ანუ ჩვენ ჭიდაობაში რომ ვართ, ამ ჭიდაობიდან გამომდინარე ჩვენ გონებაში ბრძოლა ვითარდება, ბრძოლა. ეს ბრძოლის განვითარების საფუძველზე ხო ჩვენ ვეჭიდავებით ამ გარედან შემოტევებს, იმ არასწორ შემოტევებს, რომელიც არასწორი შემოტევების საფუძველზე დაეპყრეს ჩვენი საზოგადოების დიდი ნაწილის გონება და აზროვნება. ამიტომ ერთ-ერთ გადაცემაში ჩვენ ამაზეც ვისაუბროთ. ძიმე განცხადებები მოდის ქვეყნის გარედან, თუმცა ეს სხვა დროს ვისაუბროთ ამაზე. ეხლა არა მე უკვე დავსვი ბოლოს შეკითხვას. ძვირფასო მაყურებლებო, შეგახსენებთ, თქვენ უყურებთ სპეციალურ გამოშვებას ნენესთან ერთად. თქვენი, ჩემი და ტელევიზიის სახელით მადლობა მინდა გადავუხადოთ ჩვენ სტუმარს, ბატონ ტრისტან წითელაშვილს, სტუდიაში მობრძანებისთვის, თავისი მოსაზრების გაზიარებისთვის და მინდა რომ ყველას ერთად დაგემშვიდობოთ. შემდეგ გამოშვებამდე ნახვამდის. მადლობა თქვენ მოწვევისათვის. მადლობა პირიქით, უღრმესი მადლობა დღეს მობრძანებისთვის. კარგად ლანდეღოდეთ.